როგორი პროპაგანდა მიდის სწორედ ეს კესიათა ქორწინებისად და აი ასეთი არა ჯანსაღი მიმართულების მხრივ. ეს პროპაგანდა ჩემობატონებო, ეს პროპაგანდა რო არის, ეს არის სწორედ საშიშროება. Da ჩვენ ყველა უნდა გავაკეთოთ რომ ამისა და საშიშროება საქართველოს არ დაემუქროს. Მე ალბათ ყველა ადამიანს ბევრი ხომ სოციალური სერვისის და ორი დღეა გამოქვეყნებულია დევს ერეკლე მეორეს ბრძანება, მამათმავლობის საწინააღმდეგო ბრძანება. Ესე იგი ეს სენი, ეს ტკივილი ძალიან დიდი ხანია, არსებობს მსოფლიოში, არსებობდა საქართველოში. Მაგრამ ამ დონის, რა დონისაც დღეს არის, არასოდეს არ ყოფილა. Და სწორედ ამ დონეს უნდა აღუდგეთ ჩვენს უყველა და უნდა ერთხელ და სამუდამო თქვათ. თუნდაც ის მეგობრებო, დასამალი არც იმაში არაფერი არ არის. ალბათ რომ არაო ზანა რომ ინიციატორები არიან. ეხლა ცოტა სხვა არის დარმინა გამიგოთ, მაგრამ არის ჩვენ კოალიციაში ერთი პარტია, რომელიც პარტიის 10 კაცი და ხოლმე ორმა მოაწერა ხელი ამ ინიციატივას და რა კაცმა თავი შეიკავა. მოაძერეთ ისინი. ეა ბატონო, რესპუბლიკელები. მოდით მე დამეთქვათ რა.